გამარჯობათ, მე ვარ სერგო თანდილაშვილი, თელავის რაიონიდან. მყავს ფუტკარი. მე თვითონ სპეციალისტი ვარ, 54 წელიწადია, რაც ამ მეფუტკრეობას მივდევ. დღეისათვის 140 ოჯახი მყავს. და მთელი ოჯახი მუშაობთ. ეს არის გასული წლის ცაცხვი. დაშაქრებულია, მაგრამ ძალიან რბილია. აი დააკვირდით, აი ბუშტუკები აქვს. ეს თაფლის თვისება არის, რომ როცა ისხმევა თაფლი, ბუშტუკები ამოდის და მერე სქდება. გვაქვს წლევანდელი თაფლი მაისისაც მაღალ მთაში რომ იმყავს ფუტკარი, ძალიან მაღლა არის. ამიტომ არის იალაღებზე გადის, დიყი არის იქა, ეს მცოცავი სამყურა და სხვადასხვა ველური მცენარეები. უცხოეთში გასაგზანად კიდევ გვაქვს პლასმასებში სხვადასხვა ზომისა. აი და ეს არის, რომელშიაც ჩადის კილო ნახევარი ამაში. ეგ არის. აბა ეხლა ნახე.